Եկմեդ ամբիցիայի դա մեդիերում ամոստես եկնել։ Մուկարիսադ ադմինիստրացիուլի ռեսուրսիս գամող ենպիս ռամդենի մեպ պակտան դակավշիրեպիս ամարդլիանի արջունովիս ադա դեմոկրատիս Սայրթաշորիսոս ազոգադոյութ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 յ Արասամթարով որգանիսացիան մոծոդեպս ադգիլոբրիվ թվիտմարդվելուբաս, պոլիտիկուր պարտի եպսը դա կանդիդատեպս, արջունեպիս դղես թավի շեի կավոն ամովջավոլիս մոսկիտույսադա զեծոլիսական։ Հավոտենովիս տոսազրսիտ դարգոյապի ու պրոմետ ադազուրգը չի գամոլինդա, այս է տիպիս դարգոյապի արիսրգործ ադմինստրացիոր ռեսուրսիս գամող ենեպա, ամուրջովիս մոսկատիսումցտելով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 
რეაგირება ამ ფაქტებზე არის ის, რომ ჩვენ ახლა ამ ინფორმაციას ბუნებრივია გადაუგზავნით უწყობათა შორის კომისიას, მათ შორის. რაც შეეხება არჩევნების დღეს, ახლა წინასწარი ვარაუდები და რაღაცა ისეთი პროგნოზების გაკეთება ჩვენ არ გვიყურს, ჩვენ გვრჩევნია ფაქტებზე საუბარი, თუმცა შესაძლო არის თავისთავად ის, რომ წინასაარჩევნო ეს პირველ და მეორე ტურ შორის პერიოდი ოზურგეთის ოლქში იყო უფრო დაძაბული, ეს მიუთითებდეს იმაზე, რომ